Украинули ძალები ზაპოროჟიეს ოლქში წინ მიიწევენ ამის შესახებ ომის კვლევის ამერიკული ინსტიტუტი წერს. მკვლევარების ცნობით უკრაინულმა ძალებმა სახმელეთო შეტევები განახორციელეს და ტაქტიკურ წარმატებას მიაღწიეს დონეცკის ოლქის დასავლეთ ნაწილში. უკრაინის მხრიდან კონტრიერიშის დაწყებაზე წერს რუსეთის თავდაცვის უწყება, რასაც კიევი არ გამოხმაურებია. ღამით საჰაერო დარტყმების ქვეშ ხარკოვის ოლქის ქალაქი ვოლჩანსკი მოექცა, შედეგად დაიღუპა ორი მშვიდობიანი მოქალაქე. სხვადასხვა ქვეყნისა და სხვადასხვა კომპანიის დახმარების გარეშე რუსეთი ვერ შეძლებდა ეწარმოებინა ტერორის იარაღი, მათ შორის რაკეტები. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტი აცხადებს. ზელენსკის თქმით, მათ უკვე გაანალიზეს, როგორ უვლის გვერდს რუსეთის სანქციებს და ვინ ეხმარება მას. თამარ ჭავჭავაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. Украинский генштаб რუსეთის განცხადებაზე კონტრშეტევის დაწყების შესახებ კომენტარს არაკეთებს. მოსკოვი ირწმუნება, რომ სრულ მასშტაბიანი შეტევა უკრაინის არმიამ გუშინ დილით დაიწყო დონეცკის სამხრეთით. სერგეი შოიგუს უწყება ასევე ამტკიცებს, რომ ერთ-ერთ მონაკვეთზე პირადად გენერალი გერასიმოვიც იმყოფებოდა. Параллельно русские оккупанты украинцы დასახლებების დაბომბვას განაგრძობენ. Ღამით მათ დარტყმები მიიტანეს. Харковის ოლქის ქალაქ ვოვჩანსკზე დაიღუპა ორი ადგილობრივი. Ракетები პირდაპირ მათი სახლების წინაფეთქდა. Იბომბებოდა ასევე ხერსონიც. დაზიანდა 20-მდე საცხოვრებელი სახლი, ასევე დაცხრილეს სამედიცინო დაწესებულება, სადაც იმ დროს 200-მდე ადამიანი იმყოფებოდა. Დაშავდა ერთ-ერთი მათგანი. ვოლდიმირ ზელენსკი, როგორც შეაღნიშნა გუკა ღამის მიმართვაში, აცხადებს, რომ სარაკეტო ტერორისტვის რუსეთი იარაღს სანქციების გვერდისავლით აწარმოებს და ცნობილია იმ სუბიექტების ვინაობაც, რომლებიც ამაში ოკუპანტებს ეხმარებიან. Ჩვენ დეტალურად გავაანალიზეთ, როგორ უვლის გვერდს რუსეთის სანქციებს და ვინ ეხმარება მას. Ეს არის სხვადასხვა ქვეყანა და სხვადასხვა კომპანია, რომელთა გარეშეც რუსეთი ვერ შეძლებდა ეწარმოებინა ტერორის იარაღი, მათ შორის რაკეტები. სამწუხაროდ ტერორისტული სახელმწიფო ახერხებს მსოფლიოს ტექნოლოგიების გამოყენებას მომწოდებელთა ქსელის მეშვეობით და საერთაშორისო სანქციების რეჟიმების გვერდისავლას. Ჩვენ ვხედავთ არსებული სანქციების გვერდის ავლის ყველა მიმართულებას, ყველა ქვეყანას, რომლის ტერიტორიას, იურისდიქციასა თუ მოქალაქეებს რუსეთი ტერორის გასაგრძელებლად იყენებს. Პარტნიორებთან ერთად ჩვენ უნდა დავხუროთ ყველა ასეთი სივრცე. უნდა უზრუნველყოთ, რომ რუსული რაკეტები და იარაღი არ შეიცავდეს თავისუფალი სამყაროს მიერ წარმოებულ პროდუქციას. ამისთვის საჭირო ნაბიჯები გადაიდგმება. 4 ივნის დილი დაიწყო სრულმასშტაბიანი შეტევა დონეცკის სამხრეთით 5 სექტორში. შეიყვანა მექანიზებული ბრიგადები და არმიის სარეზერვო დანაყოფები. საერთო ჯამში 6 მექანიზებული და 2 სატანკო ბატალიონი. მოწინააღმდეგის მიზანია ჩვენი თავდაცვის ხაზის გარღვევა იმ მონაკვეთზე, რომელიც მიაჩნია, რომ ფრონტის ხაზზე ყველაზე მოწყვლადია. მათ ვერ მიაღწიეს მიზანს და არც წარმატება არ ჰქონდათ. Ომის შემსწავლელი ამერიკული ინსტიტუტის ექსპერტები აცხადებენ, რომ რუსეთის ხელისუფლება ვერ წყვეტს რამ უხერხოს რუს პარტიზანებს, რომლებიც ბელგოროდის ოლქში გასულ კვირას შევიდნენ. ქალაქში იწვის ენერგოობიექტები, ინტენსიური ბრძოლები მიმდინარეობს ნოვაია ტაბულჟანკაში. პარტიზანებმა ტყვე დაიყვანეს რუსი ჯარისკაცებით და ოლქის გუბერნატორს შეხვედრის სანაცვლოდ მათი გაცვლა შესთავაზეს. ვიაჩესლავ გლატკოვისგან უარის მიღების შემდეგ ანტიპუტინისმა მებრძოლებმა განაცხადეს, რომ ტყვეებს უკრაინულ მხარეს გადასცემენ. Როგორც მოსალოდნელი იყო, ბატონმა გლატკოვმა არ ჩათვალა საჭიროდ და ვერ იპოვა საკუთარ თავში გამბედაობა, გაეცვალა საკუთარი დრო რიგითი რუსი ჯარისკაცების სიცოცხლესა და თავისუფლებაზე. მხოლოდ ევგენი პრიგოჟინმა გამოიჩინა გამბედაობა და გამოაცხადა მზადყოფნა მონაწილეობა მიიღო მოლაპარაკებებში. თქვენ კი, ბატონო გლატკოვ, ჩვენ პირობებს ვეღარ გვიკარნახებთ, რადგან გუბერნატორი რეგიონში ვითარებას ვერ აკონტროლებს. არ იცის, რამდენი მათი ჯარისკაცი ციკვავს წვეთ. ჩვენ ურთიერთობას გავაგრძელებთ მათთან, ვინც მოსკოვში იღებს გადაწყვეტილებებს. წვეთ ჩავარდნილი ბიჭების ბედი ჩვენ უკვე გადავწყვიტეთ. მათ უკრაინულ მხარეს წვეთა გაცვლისთვის გადავცემთ. Увидел обращение подлецов, негодяев, убийц и фашистов. Нахиам надзирлебис, мкулелебис да фашистебис гзавнили, ромлепсат чемтан шехведра сурт, ткоебис бедис ган сахилвелат. Эртедерти рац мачерепс, маттан молапарекебис цармуебис ган, чуэни бичеби ариан, ромлебис мат хелши ариан. Диди албатобит дахоцес, маграм ту цоцхлеби ариан, хутидан эксаатамде, шебекино сагушагостан велодеби, мати усаптхоеба гарантиребули икнеба.
Евгений Пригожиник, Русатис Тавдацвис Суцхебас, Кедеверт Пралдебас Укенеп, Стачгупеба Вагнерис Хамзонели Ацхадепсром, Русатис Тавдацвис Саминистрос, Данагмулик Кондак, За, Ромлитац, Вагнерис Цалеби, Бахмутис Позиции, Эпстовепнен, Мисмир Цавгенели Ангаришис Михадют, Чудмет Майс, Родесац Вагнерелеби, Ганагмит Самушаоеп Сасрулебнен, Мати Мимартулеби, Тавдацвис Саминистрос, Кедена Опебис Позиции, Биден Цецхли Гахстес. Эс пакти Агиара, Русма Полковник, Маромелицирсмунеба, Ром Цецхлис Гахстес, Брзанеба, Тавад Гастса.